რა არის ენდოპროთეზირება და რა როდის არის ის აუცილებელი პაციენტისთვის. ის შესაძლოა საჭირო გახდეს რევმატული ან სხვა სახის ართრიტის, ტრავმის, ოსტეოპოროზის და სხვა დიაგნოზების დროს. და სწორედ ამ თემაზე ვაგრძელებთ სტუმართან ერთად საუბარს და ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონ ნიკოლოზ თევდორაშვილი, რომელსაც ჩვენ ახლა ვუხმობთ სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ტრავმატოლოგ ორთოპედი, აქვს 20-წლიანი სამუშაო გამოცდილება კლინიკური მიმართულებით, ჩატარებული აქვს 8000-ზე მეტი ტრავმატოლოგიური ოპერაცია. დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. დიდი მადლობა რომ დაგაპირისპირეთ და გილოცავთ არ ვიცოდი. დიდი მადლობა. სასემონო ნამდვილად. მიაკვდებით ამას. დიდი მადლობა, მოდი დავწყოთ. 8000-ზე მეტი ოპერაცია. წელიწადში რამდენი ოპერაციის ჩატარება გიწევთ? საშუალოდ სადღაც 300-მდე, ხან ცოტა მეტი, ცოტ მეტნაკლებად, ვარირებს რა სხვადასხვა არასამედიცინო პირობებზე, მაგრამ დაახლოებით შეგვიძლია მეტი გავაკეთოთ, მაგრამ ნუ კარგია რომ მეტი მოთხოვნა არ არის, ანუ ჯანმრთელები ვართ შედარებით, მაგრამ ხო ეს გამ დიახ. მოდი მაყურებელს ზოგადად ავუხსნათ, რა არის ენდოპროთეზირება, რას მოიცავს ეს ტერმინი? ენდოპროთეზირება ეს არის ხელოვნური ნივთის, კონკრეტულად ჩვენ შემთხვევაში ვთქვათ შანერგვაი ორგანიზმში, ჩვენ შემთხვევაში ეს არის სახსარი. შეიძლება იმპლანტაცია არსებობს სხვადასხვა დარგში, მაგრამ ჩვენი ძირითადი რაც გეტება ორთოპედი, თანამედროვე ორთოპედული ტრავმატოლოგია საქართველოს შეხოშნოში ძირითადი თემა არის ენჯბარძაქის მუხლის სახსარი, ეპიზოდურად გეტება ხრის სახსარი, მაგრამ ეპიზოდურად ძირითადი მაინც მეჯი და მუხლი. ყველაზე ალბათ წარმატებული ისიც რა არის ენჯბარძაქის სახსარი მსოფლიოში ითვლება ყველაზე წარმატებულ ოპერაციად 21 საუკუნეში. რატომ? იმიტომ რომ ძალიან კარგი შედეგებია. კარგი შედეგები. შეიძლება ითქვას რომ პრობლემა ვთქვათ კოქსართროზის, გონართროზის პრაქტიკულად შეიძლება გადაწყვიტამ ამ ოპერაციამ. ანუ კორნალობის გარეშე უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია გავხდეთ ჯანმრთელები. კიდევ შედეგი არის საკმაოდ ხანძრელი, თავისუფლად შეგვიძლია 20-25-30 წელზე ვილაპარაკოთ, თქვა იმ პირობებში, როცა ხარისხიანი კარგი თქვა ენდოპროთეზი დგას, სწორად, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სწორად უნდა იყოს ჩაკანებული ორგანიზმი. Ну, მათ თქვენი იმედი გვაქვს, კარაფსმებლანში პროფესიონალები მუშაობენ და ხარისხსა და პროფესიონალიზმზე ჩვენ ეჭვი არ ძალიან კარგი გუნდია ჩვენთან და მუშაობთ, მე მგონი, ცუდად ნამდვილად არ მუშაობთ. და ისიც რომ ვთქვათ, მაყურებელს როდის ხდება გარდაუვალი, ანუ აუცილებელი ის ხდება ენდოპროცესი. პაციენტ რო საუბრებთ, ეს ყოველთვის ხაზგასმით არის, რომ ეს ოპერაცია, რომელიც ნიშნავს არა ექიმი, ექიმი ნიშნავს possibility, ანუ შესაძლებლობა ისინი და პაციენტი ნიშნავს, როცა შეუძლებელი ხდება მაგისთვის ხოფნა, ანუ თქვა კივილით, კოჭლობით, მოძრაობის შეზღუდვით, ეს ცხოვრება არ მიაჩნია, ის მომდის პაციენტი მომდის ექიმთან, იკეთებს და ბევრმა მითხრა მეორე დაბადების დღეს ვზეიმობთ ხოლმე, რომ მაგრამ ეხლა ჩვენ ბრძანეთ რომ მენჯბარძაყი არის არაჩოლებრივ შედეგებით გწოდება. რა მდგომარეობა მუხთან მიმართება, რომელიც ასევე ძალიან აპრობირებული. როცა ვიწყებდით მუხზე მუშაობას დაახლოებით 15 წლის წინ, ესე იგი ეს იყო აი გერმანელი კოლეგებისგან პრაქტიკულად ისეთივე კარგიაო, როგორც მენჯბარძაყი. დიდი განსხვავება შედეგებში არ არის. ისევ რა თქმა უნდა, კარგი იმპლანტის და კარგი თქვა ქირურგიის პირობებში. ანუ დანარჩენი ყველაფერი კარგია. საინტერესოა პოსტოპერაციული პერიოდი როგორია, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი ჩარევა, თქვენ გიწევთ ამოღება არსებული ძვლის და ჩადგმა ხელოვნურის. მარტივად ახდენენ საკმაოდ გასაკვირია, მაგრამ საკმაოდ და თუ დასაწყისში ესე ვთქვა, პაციენტი რჩებოდა კლინიკაში სადაც 2-დან 3 კვირამდე, დღეს სტანდარტული დრო არის ოპერაციის მერე მეოთხე დღეს იწერებიან სახში. უცხოეთში გაჩნდა კონფერენციებზე ლიტერატურაში, რომ ამბულატორული წედა დილიტეგატებს საღამოს მიდის სახში პაციენტი, ან ერთი ღამე. ანუ დადის უკვე თუ გადაადგილება უგიწევთ? დიახ, გადაადგილი შეუძლია ორი ვთქვათ ხელჯოხით იმისათვის, ვთქვათ უბრალოდ დაეხმოსოდნავ და დაიცვას ბილიქსოვილი ძვალი არ ამიტომ იმდენად ხარად გას ხო ოპერაციის მერე პროთეზის შიგნით, შეუძლია დააბიჯოს პრინციპში. არ არის ეგეთი. ჩვენ საქართველოს პირობებიდან გამომდინარე ვთქვათ, ცოტა ვახანძლებთ ამას, იმიტომ რომ პაციენტს როცა მე ცოტა ოდნავ დააბიჭებ 90%-ი აწუბებული. ბალანსის და ცოტა დაცვა. დიახ, ანუ რეალურად რო ცოტა ვთქვათ, გავახანძლოთ, როგორც წესი შედეგზე ისახება, რომ უკეთესად არის. საერთოდ ჯამში რაბადები შეიძლება ვთქვათ, რომ აი ამ ჩარევის შემდეგ, აი ამ პერიოდში უკვე უბრუნდება ადამიანის ძირითადად საქმიანობა, სადღაც 2 თვემდე ჭირდებათ. 2 თვემდე ჭირდებათ თავის რეაბილიტაციის კურსი. თვითონ ოპერაცია, ანუ ეხლა დანიკომ რო თქვა, საკმაოდ რთული ოპერაცია იქნება ალბათ, რა? ერთი მხრივ რთულია, მეორე მხრივ სტანდარტული, ანუ გზა იმდენად არის თქვა შესწავლილი, რომ პრინციპში ხანძლეობა, როცა არ არის გართულებული შემთხვევა, ოპერაციის ხანძლეობა არის 30-35-40 წუთი თავის
განაკვეთიდან გაკერდიან. მაგრამ რუტინული გახდა ეს. მე ვიძახით ჩვენ განყოფილებაზე, მარტო ჩემი არ არის ოპერაციები როცა. იცით რა, ქალბატონები ძირთა შემთხვევაში უკვე ჩემი მეგობრები ხშირად ვუჩივით უკვე ძვალთან არსებულ პრობლემას. არსებობს თუ არა? არა, მე ალბათ რომ გავიკეთო გამოკლეო კვლავ, შეიძლება მაკლია უკვე კალცი, შეიძლება რაღაც ნიშნები მქონდეს თქვა ოსტეოპოროზის. არის თუ არა რაიმე საშუალება რომ მაინც არ მოხდეს საოპერაციო მაგიდაზე და გადავარჩინო ჩემი ძვლები? საერთოდ ართრიტები არის საუკუნის დაავადება და რა თქმა უნდა პირველ რიგში ჯანმრთელი ცხოვრების წესი ეწოდებოდა, ანუ წონის შენარჩუნება, ვარჯიში, სწორი კვება, არაჭარბი უფრო სწორი არ ყოფნა, ეს პირდაპირ უშლის ხელს ნებისმიერ იდეა. არის პირდაპირი კორელაცია, დიახ. დიახ. ანუ შენ შემთხვევაში არის უფრო მაღალი რისკი? Ну, მაღალი ახლა ტელევიზია და მაღალი სპორტი, ანუ მაღალი სპორტისას ხო პრინციპი ჯანმრთელობასთან დაკავშირებული არანაირად არ არის, ხო, მაგრამ ფიზკულტურა ასაც ქვია, ანუ თქვა სპორტი, რომელიც ადამიანი თავისთვის ვარჯიშობს, რა თქმა უნდა, კარგია. დიახ. რა შეიძლება კუსლის ზვალს, ესეც პრობლემურია, როგორც ვიცი, აქ თუ ხდება ჩარევა თქვენთან? არა, კუსლის ზვალზე პრინციპში გააჩნიეთ, რომ კუსლის ზვალი ზოგადად ხო ალბათ ბეზია ლაპარაკი, ალბათ ამ შემთხვევაში ოპერაციული ჩარევა პრინციპში არასდროს არ გავეკეთებია. კონსერვატული მკურნალობა, რომელიც თუ იცით, კენჭებს როშლიან, დარტყმითი თერაპია ეგრეთ წოდებული, კარგად შველის. აჰა. ესეთ პაციენტებს უგზავნით იქ, სადაც არის ამის საშუალება. კი, ბატონო, ასაკთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, მაგალითად, შეიძლება შემთხვევაში არის, რომ მაგალითად 80-85 წლის პაციენტს რო აწუხებს, ამბობს, რომ აღადროს ჩემი ოპერაცია და ეს შენ. აი, რა ყოფილა პრაქტიკაში ყველაზე დიდი ასაკის ადამიანისთვის გაგიკეთებიათ ოპერაცია? პაციენტი, სადაც 100 ლამდე იყო, ნამდვილად გაიკეთებია და იცით, არის ჯანმრთელობის პირობითი ჯანმრთელობის ცნება, ესე ვთქვა, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი იყოს 87 წლის, მაგრამ ორგანიზმი პირობითია ისე, რომ იქ ოსტეოპოროზს შეეხეთ თქვენ უცემენტო პროტეზი, რომელიც კარგ ძვალში ესეც გავიკეთებ, იმიტომ რომ ძვალი კარგია, არ არის ოსტეოპოროზი გამოხატული და შედეგი როგორი ყოფილა? ჩვეულებრივი, როგორც ვთქვა, უფრო 20 წლიდან 30 წლის პატარა პაციენტი ადამიანი დგება მეორე დღეს ოპერაციაში და დაბრუნების სახლში 4 დღეში. აჰა, და რა შეეხება ქვედა ზღვარს? რამდენად არის კარგი რომ პატარა ბავშვს გავუკეთოთ ოპერაცია? არა, ბავშვს არ, იმიტომ რომ მოზარდში ვერ გავაკეთებთ, საზრდელი ზონა ეგრეთ წოდებული მაგის რეგიონალური ტესტი არსებობს, უნდა იყოს დახურული. ორჩილ სამჯერ იყო შემთხვევა, როცა საერთოდ არ ქონდა ტრამის შემდგომ გაიწოვა ბარძაკის თავი, იძულებულები გახდეთ, მაგრამ გარბივართ რეალურად, თქვა და უფრო ახალგაზრდა თუ პაციენტს, იმიტომ რომ თუ შესაძლებელია და შესაძლებლობა დიახ, რომ თქვა ცოტა გავწელოთ, დრო უკეთესია, მაგრამ თუ ადამიანი თქვა დადის ცუდად, ტკივა, კოჭლობს და ზუსტად ახალგაზრდას აღჭირდება ლამაზი სიარული და ტკივილის გარეშე ყოფნა. აჰა. მაყურებელი აქტიურობს ახლა დასვით კითხვა და მე შევეცდები რომ ჩვენი მაყურებლების კითხვებიც მოგაწოდოთ. მადლობა. შეზღუდვები, აი პირველ რიგში, რასაც თქვათ, ურჩევთ პაციენტებს ამ შემთხვევაში გასაგებია, რომ ახლა მეორე დღეს ფეხბურთი არ უნდა ითამაშოს და მე-13 საათულზე არ უნდა ავიდეს დღეში 9-ჯერ, მაგრამ კიდევ არის რაიმე შეზღუდვა? Ну, პრინციპში შეზღუდვა არის, რა თქმა უნდა, წონის თემა ისევ აქტუალური რჩება, იმიტომ რომ ეს არის მექანიკური ნიფტი, ესე დავხო, სოციალურ ორგანიზმში მაგას თვით აღდგენის უნარი არ აქვს. ანუ ცვეთა ეგრეთ წოდებული და მორყევის საშროება მატულობს, თქვა, ფიზიკურ შრომთან, შრომასთან ერთად, ჩარწონასთან ერთად. უფრო თქვა ახალგაზრდა მამაკაცი ამ თვალსაზრისით არის თქვა რისკის ჯგუფი. დიახ. თქვა შედარებით თქვა ესეთი ასაკოვანი ქალბატონი, ეგეთ ეს არის ოპტიმალური პაციენტი. დიახ. პირველი ნიშნები აი რა არის, როდესაც თქვა უნდა იყოს ადამიანი უკვე უნდა მიხვდეს რომ ყურადღების უნდა იყოს და არის მიდრეხილი. მუხლის არეში. მუხლის არეში, საზარდულის არეში, რომელიც ისეთ როგორ არის, ხანდახან თქვა თუ კვირაში ერთხელ ეთქინა, რა თქმა უნდა ეს პათოლოგია თარიღულა, მაგრამ თუ მუდმივ ხასიათს ღებულობს პატესტკივილი, თუ პაციენტი იძულებულია გდალიოს რაიმე თქვა არასტეროიდი რა გამაყუჩებელი და ასე შემდეგ, ეგ უკვე ჩვენება. და თუ ამ კილოს ვერაფერს ვერ უკავშირებს, ხო, კონკრეტულს თქვა? ეს ყოფილი ხშირად თქვა ჩვენი პათოლოგის ალბათ ნახევარზე მეტი არის თანდაკოლილი დისპლაზიური დაავადება კოქსაქოზი, რომელიც მოყვება პრაქტიკულად დაბადებიდანვე, თქვა ჯერ განვითარებულობა დისპლაზია და რომელიც მეორე გადადის კოქსართროში. ამ შემთხვევაში ხო თქვა სწორ ადგილზე რო თქვა იწყება ტკივილი, რომელიც თანდათან მატულობს პრაქტიკულ და ნიკოლას ძალიან აქტიურია ჩვენი მაყურებელი, როგორც ჩანს თემა ძალიან რეზონანსული აღმოჩნდა. პირველი კითხვა, რომელთაც გვირეკავს ჩვენი მაყურებელი, ეხება 18 წლის გოგონას, რომელსაც საფეხზე აქვს მენისკი, აქვს ძალიან ძლიერი ტკივილები და ამიტომ ის ცდილობს რომ მთელი კონცენტრაცია და ძალა გადაიტანოს მეორე ფეხზე. ამის შედეგად მას მენისკიანი ფეხი შედარებით დაუწრულდა, იმიტომ რომ კუნთი ტონუსი არ არის როგორც ჩანს და შედარებით წრული აქვს ვიდრე მეორე. მეორე პირიქით კუნთის მასა გაიზარდა და არის უფრო მსხვილი. ოპერაცია თუ უშველის და ამის შემდეგ
თუ შეიძლება რომ ეს ფეხები კვლავ გათანაბრდეს, ანუ პუნქტი აქვს. ეს ბანალურად რომ ვიღაცამ ვინ დაუსვა მენისკის დიაგნოზს, თუ მენისკის დიაგნოზს ასე შემდეგ იმას არ ჭირდება თქვა ხელოვნური სახსარი, 18 წლის ასაკში იმას შეიძლება სხვა ოპერაციული ან არაოპერაციული რა ქვია მკურნალობა. ეს უკვე კონკრეტულ შემთხვევაში უნდა ინახოს და თუ ატროფია მიდის ამ ფეხზე და ჰიპერტროფია, ეს არის გახანძლებული თემა აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, უნდა მიმართოს ექიმს, მომზადდეს და ჩვენ ან მისამართლებელ რომ მიმართულებას მისცენ ამ მკურნალებს. კიდევ ერთი წერილი მაყურებლისგან 73 წლის პაციენტი გწერს, რომელსაც ძალიან ძლიერი ტკივილები აქვს. რამდენიმე წლის წინ მან ოპერაცია უკვე გაიკეთა, თუმცა ტკივილები კვლავ გრძელდება. შესაძლებელია ხელმეორე თქვა ენდოპროთეზირების ჩატარება. დიახ, მიზეზის დადგენა ეს არის ინფექცია, ეს არის მორყევა პროთეზის, ეს არის კუნთოვანი პრობლემა, რომელიც გარშემო ხდება ხოლმე ეს კონსერვატული მკურნალობით შეიძლება მოექსნას. ისევ რა თქმა უნდა კონკრეტულ პაციენტთან კონკრეტულ მიდგომაა საჭირო. მოგესალმები, ძალიან გთხოვთ მიპასუხოთ. 2 წლის ბავშვი მყავს, ის არ ამ ქვეყანაში სხვაგან დანიშნეს მისი ოპერაცია მენჯის ჩასმისო. ჩვენ ვისაუბრეთ რომ ბავშვებზე ეს ოპერაცია არ კეთება, თუმცა როგორც ჩანს აქ იყო შედეგი ფეხის დაგრძელება. თუ შეიძლება, ანუ მენჯის გამოცდა და პლუს ფეხის დაგრძელება, თუ არის შესაძლებელი რომ თქვენთან კლინიკაში მას ჩაუტარდეს იდენტური ოპერაცია. 2 წლის ბავშვს სამწუხაროდ არ ვერაფერს ვერ უზავთ, რა თქმა უნდა ხელოვნურ სახსარზე საუბარი არ იქნება. მაგაზე მუშაობენ ბავშვთა ორთოპედები, არიან პროზუდუშაურში, სხვა კლინიკებში და პრინციპში წარმატებით მუშაობენ, საკმაოდ ჩვენი კოლეგები არიან, მეგობრები არიან. და კიდევ ერთი ზბარე 47 წლის პაციენტი გწერს, ეს მეც მაინტერესებს. შარშან გაიკეთა მან მენჯ ბარძაყის ოპერაცია და მართლა მეორედ დავიბადეო, დაჭაჭული ვიყავიო. მე მეგონა წერილი იყო და ის უბრალოდ გვიზიარებდა ბედნიერებას რომ ოპერაცია წარმატებით ჩატარდა და მან მეორედ დაიბრუნდა სიცოცხლე. ეს დათო ნინო გახლავთ, გილოცავთ. დიდი მადლობა თქვენ მეორე დაბადებისთვის ამდენი ხალხის უარყოფის წარმატებას გისურვებთ და მე მიხარია რომ აი ამ მიმართულებით მართლა ესე წარმატებულები ვართ ჩვენს ქვეყანაში და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი კიდე სხვა სამედიცინო მიღწევა იქნება და ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა ნიკოლოზ თევდორაშვილი ტრავმატოლოგ ორთოპედი რომელმაც იმედია რომ ჩვენი მაყურებელი ამ მიმართულებით დააკვალიანა თუმცა რა თქმა უნდა გირჩევთ რომ არ დაგჭირდეთ ბუნებრივი ამ მსგავსი ჩარევები ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს დაგეხმაროთ. დიდი მადლობა.